가고 이렇게 가슴을 아주 많이 Ты мне скажи, другой дороги нету? Это огромное какое-то. Я знаю, да. Мы куда можем выйти наверх, чтобы увидеть? До какой-то степени сюда, но я думаю, что визибилити не так очень хорошо. Там есть такие вот флайоверы. Я знаю, вот туда, да. Thank you.
Белый. А вот туда. А? Да, спасибо. Я оставлю. Я возьму. Подожди. Давай, давай. Vale, vale, vale. Gol. Да, ну это сначала
ჩვენ არა გვაქვს ლოდინის დასვენების ხარჯებზე კონტროლის დრო, არც ერთი დღე, არც ერთი საათი, არც ერთი წუთი. მას მერე, რაც ეს რუსული კანონი შემოაბრუნეს უკან საქართველოში, ცხოვრება ამ ქვეყანაში შეიცვალა. ქვეყანა უნდა გაიგოს ეს, სანამ ეს კანონი არ მოწყვეტება, მანამდე არ შეიცვალა არაფერი. უშიშრობის ჩვენი ბრძოლა გრძელდება არც ერთი დღე ის არ გაჩერდება როგორც თქვით ბევრჯერ ყველამ გავიმეორეთ ჩვენ ვიბრძოლებთ ქუჩაში მოედნებზე სკვერებში ბაღებში უნივერსიტეტებში პარლამენტში სოფლებში ქალაქებში თბილისში სხვაგან არა თვისნობა და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ იმიტომ რომ მართლები ვართ ჩვენ გაგიმარჯვოთ ხალხო, წარმატებები ჩვენ ყველას.
up minimum napewa kabla ya kuwa hanno in essere con tua palla con sono le due non si braccia bolla non può le vedete questo was a महाराज ना हो एथियोपिया पे चमचावी यार तो साल में जाता एक रेवे पुसी होता हो सर किसी वाले चलते में कहीं से मतलब तो क्वाली यार को ना होना तो लोग के आस पास हो चले These are done in the middle of the follow. They don't know.
საინტერესო მეგობრებო, თუ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა მოგაკეთოთ და 2 წუთი რომ მომიშვიდოთ ყველა. ზემოთ ეხლა გარკვეული ჯგუფი ვინც ვიყავით თავიდანვე აქ შეტრებილები, ესეთი იდეა მოვითანხმდით და თქვენ გვითანხმებით ვაკეთ მიმართ სააკაძის გამზირის სააკაძის გვერდის გავლით გადა ვაჟაბშავე და თამარაშვილი ჭავჭავაძე და ჩავალ რუსთაველზე. ავიდით
Siamo andarcene a fanculo, abbiamo un hotel. Faccio anch'io una foto. მეგობრებო, ეს იდეა, რომელიც არ შეეხებოდა ამ შესაბამისად
ჩვენ, რომ ვერავინ ვეღარ შეძლოს მერე შემოსვლას. ხო, გავატაროთ მანქანები. მადლობა!
ადამიანებს, რომლებიც მიდიან ცალკე ჯგუფებად, იმის გამო რომ საფრთხეში არ აღმოჩნდნენ, ხოთ რომ მოbrunდნენ და დავრჩეთ აქ. ეს არის რაღაც ახალი გზა, ახალი ლოკაცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოთ არ დავიშალოთ, დავრჩეთ აქ, დავდგეთ ერთად და ვიყოთ ერთად. გავავრცელოთ რომ ყველა აქ მოვიდეს.
მეგობრებო, დაკავებულები არიან ჯგუფი მეთორფოლსის და 12-ის წევრები, სანდრო ერაული და ასევე დღის განმავლობაში დააკავეს ბევრი ჩვენი თანამებრძოლი. ამიტომ ჩემით ანდრომდი აქ და ვითხოვთ დაკავებულების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას.
გონგი ყურადღებით მეგობრებო რომ თუ 12-მდე არ დავიშლებით ისინი მოვლენ დავიშლებით მიშელაშვილს აქვს დაბადების დღე და ისტორიული დღეს აქვს დაბადების დღე, იმიტომ რომ ისტორიული პროცესის მონაწილეა ეხლა ყველას ვისაც გაქვს დაბადების დღე დაბადებისთან ერთად გილოცავ
smile, stop and make the difference. So that you need my I want bring the journey and sorry, cause you're the boss. It's a best sign. I see I'm down. It's booming. Look at me, something shit. They can't show any doubt, but I'm getting some hands up now. Sorry, I'm gonna follow on the skin. So don't get fuck foolish, we done for peace. Out of this. Smoking till the sun. Твой щену пащену, цари щени цари.
გავიგებთ მსვლელობას შეუერთდით მეფის ხიდის შემდეგ ისინი აპირებენ რომ აქ გამაგრდნენ არიშლებიან აქციის მონაწილეები ამიტომ დიდი მადლობა თქვენ საქართველოს ჩვენი საპირე სიმღერა ვიუბნებთ შენთვის ველი ძალის ზღაპრის ბოლო კეთილი აიმღერეს აქციის მონაწილეებმა და ფანები თანხმობენ იმ ტერიტორიას, სადაც ისინი გამაგრდნენ, სადაც ჩაკეტეს გზა. სკანდირებენ აქციის მონაწილეები, ფანები ან სიმბოლურად მონაწილეები ისევ აქჩებიან, არაპირებენ წასვლას, მაგრამ შესაძლოა გეგმები შეიცვალონ და გითხრათ, რომ სადღაც აპირებენ მსვლელობით გადანაცვლებას, იმიტომ რომ მოულოდნელად იღებენ გადაწყვეტილებებს, ერთობლივად იღებენ გადაწყვეტილებებს და შესაძლოა კიდევ ნახოთ მსვლელობა. ვისია ეს ქვეყანა? ჩვენი! საქართველოს გაუმართ! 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 მე გეტყვით რომ გაგახსენებთ უფრო სწორად იმას რომ ახალგაზრდები ამბობენ რომ მომდევნო დღეებშიც იქნება პროტესტი და მომდევნო დღეებშიც გადაიკეტება ქუჩები და ისევ იქნება დისკომფორტი ვიდრე ქართულ ოცნებას ქართული ოცნება არ შეცვლის გადაწყვეტილებას აი ისევ მიმართავენ ახლა აქციის მონაწილეები ერთმანეთს რომ ვინც არიან დაკავებულები ისინი უნდა გათავისუფლდნენ პროვოკაცია, ყოველგვარი რაღაცა დაკავება. ჩვენ ვართ 7 ადამიანები, რომელსაც გვინდა 7 საქართველოში ცხოვრება. ამიტომ ჩვენი მთავარი მოთხოვნა ერთ-ერთი არის ჩვენი ძმები და ჩვენი დები არ ვიცი არიან თუ არა დაჭერილები, მარტო ძმები არიან დაჭერილები. გაათავისუფლონ და ერთი ჩვენი თანამოქალაქე არის, რომელიც მე მგონი ჯერჯერობით ისევ არ ჩანს და ისევ ყავთ ამ მონებს. ამიტომ გამოაჩინეთ, იმიტომ რომ ჩვენ ძმას არ შეგარჩეთ. გაუმარ! მოისმინეთ მიმართვა, გათავისუფლდნენ დაკავებულები.
თვით სკანდირებენ აქციის მონაწილეები. მათი ერთ-ერთი მოთხოვნა ისიც არის რუსული კანონის საწინააღმდეგო პროტესტის დროს დაკავებულები გაათავისუფლონ, დატოვონ მათ საპატიმროები და შეწყდეს უკანონო დაკავებები. მე მგონი იმ მსვლელობა ისევ გრძელდება და გმირთა მოედნის ცენტრისკენ გადავინაცვლებთ. გმირთა მოედნის ცენტრისკენ მიდიან ახლა აქციის მონაწილეები, ისევ მწყობრად მსვლელობით. ქვედა მხარესაც არიან აქციის მონაწილეები. აი მინდა გაჩვენოთ აქ მომიტინგებს სხვადასხვა ნივთებით, მათ შორის ნაგვის ურნებით აქვთ გზა ჩახერგილი, რომ იმ შემთხვევაში თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო გადაწყვეტს აქ მოსვლას, ერთგვარი ბარიერები დახვდეთ მათ. ჩვენ არ დავიშლებით, არა? და ჩვენ არ დავიშლებით, ალბათ გაიგეთ ეს მოწოდებაც, რომელიც ჰქონდა აქციის ერთ-ერთ მონაწილეს. რამდენიმე წამში განახლდება ისე მსვლელობა და ჩავალთ გმირთა მოედნისკენ. თან მღერიან აქციის მონაწილეები. მსვლელობისთვის ახლა გზა უნდა გაასუფთავონ სხვა მომიტინგეებმა, რომ მათი თანამოაზრეები შემოუერთდნენ. ესტაკადაზე ადიან. ახლა აქედან რაც ჩანს, გმირთა მოედნის ყველა მხარეს რჩებიან აქციის მონაწილეები. ის ნაწილი, რომელიც ჩვენთან ერთად იყო მარცხენა სანაპიროზე, ხედავთ თქვენ, რომ აი ისევ საქართველოსა და ევროკავშირის დროშა მიუძღვება ამ მსვლელობას. გრძელდება ისევ მსვლელობა. ახალგაზრდები არ აპირებენ დაშლათ, არ ვიცით ხვალ სად შეიკრიბებიან, ან თუ შეიკრიბებიან პარლამენტთან, მაგალითად სად გადაინაცვლებენ მსვლელობით, მაგრამ ის რაც მოვისმინეთ ჩვენ მაშინ, როდესაც მარცხენა სანაპირო ჰქონდათ ახალგაზრდებს გადაკეტილი, იყო ის, რომ ქუჩები ისე უნდა გადაიკეტოს და საავტომობილო მოძრაობა შეჩერდეს, რადგან ამ ხრივაც ქართულ ოცნებას უნდა შეექმნას პრობლემა, მათ არ სურთ, რომ საკუთარ თანამოქალაქეებს შეუქმნან დისკომფორტი, მაგრამ ყველა გზას იყენებენ იმისთვის, რომ ხელისუფლებამ უკან დაიხიოს. აი, გრძელდება მსვლელობა. და მოდით თან პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ აქციის მონაწილეებს, ვიდრე დროებით დანიშნულების წერტილს მიუახლოვდებით. საბოლოო დანიშნულებას აღარ ვამბობ, იმიტომ რომ არ ვიცი შეიძლება მსვლელობა განახლდეს. მოგესალმებით. თქვენი გამოსავლელი რა არის? თუნდაც ორი არა რუსეთს. არა რუსულ კანონს. და რა შეგხვდით თქვენს თანამოაზრეებს, ადამიანებს, რომლებიც აქ არ არიან, მაგრამ აბსოლუტურად იზიარებენ თქვენს დამოკიდებულებას. იყვნენ კარგად, მაგრამ და გაიზარდონ ჩვენი აზრი. გაიცოდნენ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ აუცილებლად შევართ ევროპაში და აუცილებლად გავიმარჯვოთ ყველაფერზე და ყველაზე ვინ ჩვენ წინააღმდეგ წავა. არც ერთ სახელმწიფოს არ გაუმარჯვია სტუდენტების და ახალგაზრდების წინაშე. ყოველთვის აგებენ ყველა ბრძოლას აბსოლუტურად. რაც კი ოდესმე წამოუწყეთ ნებისმიერ სახელმწიფოს, ყოველთვის აგებენ სტუდენტებისა და ახალგაზრდების წინააღმდეგ ბრძოლას. საქართველოს გაუმარჯოს, ევროპულ საქართველოს გაუმარჯოს. დიდი მადლობა და ისტორია მრავლად მინახავს ისეთ შემთხვევებს, როდესაც ხელისუფლება წავიდა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ, მაგრამ ამ ხელისუფლებების ბოლოც ნახა ამ ქვეყანამ ძალიან კარგად როგორ დასრულდა ეს პროცესი. გმირთა მოედნიდან აქციის მონაწილეთა ნაწილი, მე როგორც ვხედავ, ახლა უკვე მიემართება საკანონმდებლო ორგანოსკენ. ოსტავას ქუჩისკენ ასასვლელი აქვს ჩაკეტილი ასევე მომიტინგეებს და ესტაკადაზე რჩებიან. ყველა თაობის წარმომადგენელი აქ დგას.
და რაც მნიშვნელოვანია, პედაგოგების პროტესტი ვნახეთ, ჩვენ ვნახეთ ავტობუსის მძღოლების პროტესტი და ყველა სფეროს წარმომადგენელი უერთდება ამას, ხელოვანების პროტესტი და რაც მთავარია საჯარო მოხელეებიც ამბობენ, რომ არა რუსულ კანონს და არა რუსულ ხელისუფლებას. წინა მხარეც ვაჩვენოთ რომა მსვლელობის პარალელურად, იმიტომ რომ აქაც ხდებიან მომიტინგეები. მთლიანად სავსეა, გამოედნის ეს ნაწილი ეს და გადმდებარეთ. იმის მიუხედავად, რომ მე გეტყვით, რომ დედაქალაქში ისევ წვიმს, არის უამინდობა, მაგრამ უამინდობა ვერ ცვლის მომიტინგეთა გეგმებს, ვერც მარშრუტს. აი საბურთალოს ასასვლელისკენ კოსტავას მხარესაც არის ხალხმრავლობა. იქ აქციის ბევრი მონაწილე არის და ჩაკეტილი აქვთ იქითა მხარე. და საპატრულო პოლიციის ავტომობილები დგანან მიმდებარედ. სამართალდამცველებიც აქ დგანან, ამასაც გაჩვენებთ კადრში. თან მივუყვებით მსვლელობას ჩვენს. ბარაზის ხევისკენ მიდიან ახლა აქციის მონაწილეები. თან პერიოდულად მიმართავენ ერთმანეთს, ამხნევებენ შეძახილებით ერთმანეთს. და ტაშით ხვდებიან აქ ის ადამიანები, რომლებიც დარჩნენ გმირთა მოედანზე. დაზუსტებით რამდენია დაკავებული, ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელსაც ითხოვენ მათ შორის აქციის მონაწილეები. მაყურებელს შევახსენოთ, დღეს რატომ გადმოინაცვლა პროტესტმა გმირთა მოედანზე. მომიტინგეთა მცირე ნაწილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩაეკეტათ გმირთა მოედანი, ეს ტერიტორია, აქ განლაგდნენ ისინი. პოლიციამ მათ უთხრა, რომ არ იყოს საკმარისი რაოდენობა, გზას ვერ ჩაკეტავდნენ ხელოვნურად და დაიწყეს დაკავებები იმისთვის, რომ გაეხსნათ გმირთა მოედანი, ზუსტავალი ნაწილი. 10-მდე ადამიანი დააკავეს. როდესაც ეს გაიგეს და ამის ამსახველი მასალა ნახეს მომიტინგეებმა, რომლებიც იყვნენ პარლამენტთან, მსვლელობა დაიძრა უკვე დაახლოებით 8 საათის შემდეგ პარლამენტიდან გმირთა მოედნის მიმართულებით და ეს იყო პასუხი შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ხალხის რაოდენობა არის საკმარისი მეტი იმისთვის, რომ გადაიკეტოს არა მხოლოდ გმირთა მოედანი, არამედ სანაპიროები, ვაჟა-ფშაველას გამზირი, რაც დღეს ნახეთ. ეს იყო პასუხი. ყველა ეს ადამიანი პარლამენტიდან იმიტომ წამოვიდა გმირთა მოედანზე, რომ გაეპროტესტებინათ უკანონო დაკავებები და ახლა ყველა ერთად დგას გმირთა მოედანზე საპოლიციო ძალადობის საფასუხოდ და ერთმანეთს მიმართავენ აქციის მონაწილეები. ახლა გვესმის ზემოდან აქ, რომ არის პერიოდულად სიტყვით გამოსვლები და განცხადებები გმირთა მოედანზე. შეეხება მომიტინგეთა იმ ნაწილს, რომელთა ერთადაც ჩვენ ვართ ბოლო 3 საათი ალბათ, ისინი არიან ჩვენს წინ განლაგდნენ უკვე და ისევ სკანდირებენ, მიმართავენ ერთმანეთს და დაიკავეს საკუთარი ადგილი გმირთა მოედანზე. პარლამენტთანაც გრძელდება აქცია, პარლამენტთანაც არიან აქციის მონაწილეები, ხოლო ნაწილი არის გმირთა მოედანზე. ისევ ხარებას ახსენებენ ნეგატიურ კონტექსტში.
პირიქით მე ვხედავ, რომ მათ შორის ვარაზის ხევიდან ჩამოდიან ადამიანები და უერთდებიან იმ ხალხს, რომლებიც იმყოფებიან და იმყოფებოდნენ მთელი ამ დროის განმავლობაში გმირთა მოედნის მიმდებარედ. პროტესტი სავარაუდოდ ხვალაც გაგრძელდება, იმიტომ რომ ასეთი მსგავსი შინაარსის განცხადება ჩვენ მოვისმინეთ, რომ ხვალაც გადაიკეტება ქუჩები, კონკრეტულად რომელი ქუჩები არ ვიცით, იმიტომ რომ არ დაუკონკრეტებია. ალბათ აქციის მონაწილეები მოულოდნელობის ეფექტს ტოვებენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის, იმიტომ რომ როცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ იცის მომიტინგეების გეგმების შესახებ, გომელაურის უწყება სულ ცდილობს ამ გეგმების ჩაშლას, აქციის მონაწილეების მათ შორის მარშრუტის შეცვლას და ამიტომ ამ მოულოდნელობის ეფექტს ტოვებენ. არა მხოლოდ ახალგაზრდა ყველა მომიტინგე ტოვებს შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის, რომ სისტემამ არ იცოდეს, როდის სად იქნება პროტესტი. ესეც ერთგვარი ტაქტიკაა, რომელსაც მიმართეს მომიტინგეებმა. მსვლელობა გრძელდება პარალელურ რეჟიმში, აქეთ ამ მხარეს თქვენ ხედავთ, ხოლო მომიტინგეთა უმეტესობა დგან გმირთა მოედანთან და აგრძელებენ პროტესტს, აქ პერიოდულად ირთვება სიმღერები. პარლამენტთანაც ანალოგიური მდგომარეობა, იქაც ხალხია. ახლა პროტესტის მთავარი კერებია გმირთა მოედანი და საკანონმდებლო ორგანოს შენობა. მე კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს უთხრა 11 მაისის დაგეგმილი მიტინგის შესახებ, რაც იქნება უმნიშვნელოვანესი შეკრება. 11 მაისი არის ევროპის დღე. შესაბამისად, ევროპის დღეს ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი ქართველებმა კიდევ ერთხელ უნდა მოვითხოვოთ. აქციის დროს და ლოკაციას ოდნავ უფრო მოგვიანებით შევიტყობთ, თუმცა მასშტაბური მძლავრი პროტესტი რომ იქნება 11 მაისს, ეს დანამდვილებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ. აქციების პარალელურად მე გეტყვით, რომ მთელ ამ პროტესტს ფონად გასდევს შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებები, წერილობით მუდმივად, ხან გაფრთხილება, ხან მუქარა. ტექსტი იგივეა, ფაქტობრივად შაბლონურია აბსოლუტურად, რომ გამოხატვის ფარგლებში იმოქმედონ აქციის მონაწილეებმა წინააღმდეგ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული კანონით გათვალისწინებული მონიციპები გატარდება. ამას კითხულობთ ფაქტობრივად ყოველ დღე და შინაგან საქმეთა სამინისტრო აი ამ პროტესტს, მათ შორის რომელსაც ახლა უყურებთ მთავარი არხის მაყურებელი პირდაპირ ეთერში, უწოდებს დანაშაულს აქციის მონაწილეებს, ადანაშაულებს ძალადობრივ პროტესტში. არ ვიცი, კადრები ალბათ თავად ამბობს თავის სათქმელს, აქ რა შეიძლება იყოს ძალადობრივი, ან რა შეიძლებოდა ყოფილიყო დღეს პირველ ნახევარში ძალადობრივი, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო მონაწილეების დაკავება, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი გზის სავალ ნაწილს კეტავდნენ. აქცია კი გრძელდება, არ ვიცით რამდენ ხანს, ალბათ გვიან ღამემდე და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის მიუხედავად, რომ ყოველთვის გვიან ღამით იშლებიან მომიტინგეები, მეორე დილით, მეორე დღეს მაინც აგრძელებენ პროტესტს. თითქოს და ტრადიციად იქცა ყოველ დღეს 7 საათზე პარლამენტთან შეკრება, იმის მიუხედავად რამდენი ღამეც არ უნდა გადაათენონ, მაინც ყველა საბოლოო ჯამში ბრუნდება პარლამენტთან და ისევ განაგრძობს პროტესტს. ჩვენ ახლა ჩვენს მსვლელობას დავეწერით იმ ადამიანებისას, რომლებიც მარცხენა სანაპიროზე იყვნენ გამაგრებული, რომლებიც ახლა ჩადიან გმირთა მოედნის ცენტრისკენ და გავიგებთ შემდგომ მარშრუტს როგორი იქნება. შესაძლოა ეს იყოს საბოლოო დანიშნულების ადგილი და მსვლელობა დღეს აღარ ვნახოთ, მაგრამ ამის თქმა გადაჭრით ახლა რთულია, იმიტომ რომ ჯერ არ მიუღიათ გადაწყვეტილება და როცა გადაწყვეტენ, ჩვენც გვეტყვიან მედიის წარმომადგენლებს და საზოგადოებას. გადავინაცვლებთ ჩვენს გმირთა მოედნის ცენტრისკენ ახლა და იგიჩვენებთ მსვლელობას და შეგვიძლია მოგასმენოთ აქციის მონაწილეების განწყობები, მათ პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ. ხიდის შემდეგ რაფცაცმელი ხელისუფლებისთვის, თუმცა უმეტესობა ამბობს, რომ ქართულ ოცნებასთან სასაუბრო მათ არ იშლებიან, არაფერი აქციის მონაწილეები. ქართული ოცნების შემთხვევაში აღარ არსებობს კითხვის ნიშნები და ოცნების პოლიტიკა არის ყველასთვის გასაგები, ამიტომ არარუსულ კანონთან ერთად მომიტინგეები მუდმივად სკანდირებენ არარუსულ მთავრობას.
ეს ორი ფრაზა განუყოფელ ნაწილად იქცა აქციის, რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ყოველწუთიერ რეჟიმში გვესმის ხოლმე. აი ცენტრისკენ მიაცვლებთ ჩვენს ძალიან ბევრი ადამიანია გვერდთან მოედანზე, მთლიანად სავსეა გვერდთან მოედანი მონიტორინგებით. საქართველოს დროშები ფრიალებს, გესმით მუსიკაც. სადაც ჩაკეტეს გზა მთელი ამ დროის განმავლობაში ამ პროტესტს სკანდირებენ აქციის მონაწილეები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების განაცხადები, მათ შორის საჯარო განცხადებები, ყველა პროფესიის ადამიანში დაუშვებელია რუსული კანონის მიღება. ვართ. ხედავთ რომ აქცია კლავაც გრძელდება. ამჯერად გმირთა მოედანზე ვიმყოფებით. ერთმანეთს წარში დაუბაციებით ამხნევებენ აქციის მონაწილეები. და როგორც ჩანს ჯერჯერობით აქჩებიან. აქციის მონაწილეები ისევ აქჩებიან, არაფერებენ წასვლას, მაგრამ შესაძლოა გეგმები შეიცვალონ და ცვლილობით გადანაცვლებას, იმიტომ რომ მოულოდნელად იღებენ გადაწყვეტილებებს და შესაძლოა კიდევ ნახოთ მსვლელობა. როგორი აბიფარება შეძახილები ყველა რჩება და სკანდირებენ აქციის მონაწილეები საქართველო და ახლა მე გეტყვით რომ დაგახსენებთ რომ სწორად იმას რომ ახალგაზრდები ამბობენ რომ მომდევნო დღეებშიც იქნება პროტესტი და მომდევნო დღეებშიც გადაიკეთება შეძახილები მთელი ამ დღეების და მათ შორის დღევანდელი განმავლობაში სულ გვესმის ჩვენ შეძახილები აქციის მონაწილეების მხრიდან. ისევ მიმართავენ ახლა აქციის მონაწილეები ერთმანეთს რომ ვინც არიან დაკავებულები ისინი უნდა გათავისუფლდნენ. ნიკა ქავთარაძეს ხედავ მე. ნიკა, გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვართ. ნიკა, გამარჯობა. მოკლედ, მინდა გითხრათ მთელი ამ დღეების პროტესტზე და სასწვენის გარეშე სიტყვები ყველაზე კარგი დრო მოვიჩინე. კანონის მისაღება აქვს. ყველაზე კარგი დრო არის ახლა. აღშობები მოდის. თითელი მარასკევია რამე. აჯავრეს დათა ქართული ოცნების წევრებს. წევრებს არა, მე მგონი გამასამარჩენია. ხო, ნიკა, ამ დღეების განმავლობაში რას ხედავთ, ხო ჩვენ? მოისმინეთ მიმარჯვება გათავისუფლდნენ და ლაიფჩენა სანაპირო, მარჯვენა სანაპირო. ყველგან პროტესტია. შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველას აკავებს განურჩევად და ყველა მიხავს იზოლატორში, მაგრამ სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი გამოუშვით სკანდირებენ აქციის მონაწილეები. ამინდი არის ყველაზე ნაკლები პრობლემა, ალბათ როდესაც მეორე მხარეს არის ისო შეიძლება შენი შვილების და შენი პირადი მომავალი ამინდი საერთოდ ვერ გამოვაგზე ვეღარასდროს ვიცხოვრებ ჩრდილოეთში და იქნება სიცივე და საშინელება ასე რომ წიმა ამ ადამიანებს არ შეეშინოს. რაც შეეხება თავარი არის რომ ახლა ჩვენ თვალწინ იბადება პროტესტის ახალი ფორმები რომელზეც აქამდე ჩვენ არ ხო ასე რაღაცნაირი ის რომ ბევრს
სხვადასხვა ადგილას. ის რომ პროტესტისთვის არ არის აუცილებელი მაგალითად 100,000 კაციანი აქცია, ხო? შეიძლება 500,000 კაცი, 500 კაცი მივიდეს სადღაც, გადაკეთოს ქუჩა, ეხლა დილი და დილარი როცა დაიწყეს აქ უკვე მოძრაობა აქტივისტებმა ასეთმა, პოლიცია იყო ორჯერ მეტი. სულ ვიღებდი პირდაპირ ეთერში ვიყავი, ორჯერ მეტი და პირველი უცდელობაზე ვიღაცა ქუჩაზე გადმოვიდა, ეგრევე დაიჭირა. მაგრამ აი სიგიჟე რო არის, ხო სადღაც ეს ხო დასრულდება, მაგრამ სასაცილო იყო და მე ამბულანსი ეთერში აი შვილები დავიჭირე აქ არიან 2-3 და რომ მეცოდებიან აი წარმოიდგინე ფორმა გაცვია და ვიღაცა დიდგას უფროსი და გეუბნება გაეკიდე ეს 100 კაცი მისდევს და გამოეკიდე აი აჭერობანის მომასწავლე აი საცოდაობა იყო ხარება არისო მაგრამ რა მნიშვნელობა და რა სწორია იდგა დაახლოებით 7 აი ეს ადრე ჩემს ახალგაზრდობაში როცა რუსები და მილიციელები იყვნენ ჩორნია ვარონა ერქვა იმას რომ იჭერდნენ და მიყავდათ აი როგორც სამარშრუტო ტაქსი ხო მინივენი ეგეთი 6 იდგა ანუ ამათ ქონდათ გეგმაში რაც შეიძლება ბევრი ადამიანი დაეჭირა რის გამო აი უბრალოდ აი ადამიანები გამოდიან და ამბობენ რომ ჩვენ არ გვინდა რუსები ჩვენ არ გვინდა რუსული კანონი ჩვენ გვინდა ევროპაში და პირველი დამცველი ვინც უნდა იყოს ფორმიანი კაცი აი წარმოიდგინე და პირველი ვინც წერს უნდა ეკვეთოს ხო აი ჯარი და მერი არიან პოლიციელები და პოლიციელები ხსემენ იმის გამო რომ საერთო მტერზე ამბობ რომ არ მინდაო აი ამას თუ ადამიანი დაფიქრდება და დაინახავს სხვანაირი თვალით შეიძლება გაგიჟდეს ანუ ჩვენ ვართ ნაწარმოებში რომელიც წასაკითხად რომლის ეკრანიზაციაც იქნება უმძიმესი მაგრამ 10 ჯერ უფრო მძიმეა რომ ჩვენ მონაწილეობთ მაგრამ მოკლედ სიმღერა არის ყველას ეს თაობა ნაკლებ თავისუფლებას ვერ აიტანს არ არსებობს ის რომ ცოტა თავისუფლება ამაც არის ან თავისუფლება ან მონობა და მონობა ამათ არ უნდა ძალიან დიდი მადლობა ნიკა ქავთარაძეს უსმენთ ჩვენ პირდაპირ ეთერში დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო დაკავებები თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა საპასუხო და ყოველ ჯერზე როდესაც მსგავს ღონისძიებას მიმართავს ხოლმე გომელაურის უტყება სულ უფრო და უფრო მეტ ბრას იღებს ხალხისგან დასაკვირველია ჩვენ ვრჩებით აქციაზე ვნახოთ გაგიბრუნდებით მოვლენათა განვითარების შესაბამისად კოლეგებს მივიხმარები სტუდიიდან და ჩვენ საგანგებო ეთერს გავაგრძელებთ მთავარი არხის ცენტრალური ოფისიდან ჩვენ ხედავთ რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში განსაკუთრებით საღამოს 7 საათიდან გადაიკეტა ჯერ რუსთაველის გამზირი შემდეგ უკვე გმირთა მოედანი და კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს გმირთა მოედანზე მცირერიცხოვანი ახალგაზრდების ჯგუფმა სადეს ქუჩის გადაკეტვა რასაც მოყვა დაკავებები პატრულმა დაახლოებით 10-მდე აქტივისტი დემონსტრანტი დააკავა და მათი დაკავების მთავარი მიზეზი ყოველ შემთხვევაში მთავარი მიზეზად დაასახელეს ის რომ საკმარისი რაოდენობის ხალხი არ იყო გმირთა მოედანზე რასაც მოყვა რუსთაველზე აურაცხელი რაოდენობის დემონსტრანტების რუსთაველიდან გმირთა მოედნისკენ გადასვლა და დაიწყო თბილისის ქუჩების პიკეტირება დღეს არაჩვეულებრივი პერფორმანსები ვიხილეთ თბილისის სხვადასხვა გამზირებზე ახალგაზრდების მონაწილეობით ნახეთ მათი შესრულებული სიმღერები, ჰიმნები, საყვარელი მელოდიები, კომპოზიციები და ხორუმიც კი. პარალელურად ვრცელდება ოფიციალური განცხადებები როგორც შეერთებული შტატებიდან, ისე სხვათა შორის თეამაც ახსენა არაერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროდან იყო გარკვეული ულტიმატუმის დროც მიცემული 12 საათამდე რომ დაშლილ იყვნენ დემონსტრანტები, მაგრამ ჩვენ ახლა ვიცით რომ დემონსტრანტები ჩერდებიან გმირთა მოედანზე და გადაინაცვლებენ ისევ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ключевые военные объекты противника. И на этот раз речь шла о штабе управления армии «Центр». Управление «Центра» оккупанта Кубанских. Украинские пилоты выполнили задание и вернулись на базу. В этой истории есть еще один очень важный яркий момент. Просто послушайте, как даже спустя 10 лет оккупации местные луганские мужики радуются прилетам к российским военным объектам.
Ведь вести выступление на города и села с колониального населения намного сложнее. При этом даже кремлевские экономные эксперты признают, что с выступлением в Новой Ирании у оккупантов нет возникнуть проблем. Ведь несмотря на внутренние разногласия, США очень невыгодно отказываться от помощи Украине. Закончились снаряды американских снаряды закончились, но осталось 30-летний курс. Мне кажется, нашего государства никто не суждено. Это смешно. Здесь есть
ადამიანებს, რომლებიც მიდიან ცალკე ჯგუფებად, იმის გამო რომ საფრთხეში არ აღმოჩნდნენ, ხოთ რომ მოbrunდნენ და დავრჩეთ აქ. ეს არის რაღაც ახალი გზა, ახალი ლოკაცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოთ არ დავიშალოთ, დავრჩეთ აქ, დავდგეთ ერთად და ვიყოთ ერთად. გავასწავლოთ Мы уже рассказывали о том, что после вторжения России в Украину самолеты российских авиакомпаний были отрезаны от официального обслуживания и поставок сертифицированных запчастей. После начала полномасштабной войны с Украиной поставлять в Россию иностранные самолеты и проводить их обслуживание западные страны тоже. Несмотря на тот же правильный импорт и успешные путевки санкций, гражданская авиационная реформа испытывает большие сложности. Появляются и пассажирские самолеты, и Боинги, и Слухи, причем Америка не ставится из-за них, компания обслуживает самолеты
ერთიანობას რა დაარღვევს ჩვენ სანაპიროზე ვიყავით წეგან იქიდან ამოვედით გადაკეტილი მქონდა წარმოუდგენელი ერთიანობა არის ერთი მძღოლიც კი არ ყოფილა ფაქტობრივად რომელმაც რაღაცა უკმაყოფილება გამოხატა იმის გამო იმ პროტესტის ფორმის გამო როგორაც გამოხატავთ ამას შესაბამისად ეს ერთიანობა ედება მთელს ქვეყანას და ვერაფერი დაამარცხებს და გადაუდგება ამას წინ ძალიან დიდი მადლობა და საბაბუაძე არის ასევე თქვენ ხართ ერთ-ერთი პირდაპირ სამი მეგობრებო დაკავებულები არიან გუბი ბეჭბოლსის და მემესის წევრები სანდრო ერაული და ასევე დღის განმავლობაში დააკავეს ბევრი ჩვენი თანამებრძოლი ამიტომ ჩემით ანდრომდე აქ და ვითხოვთ დაკავებულების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას რას ცდილობს ხელისუფლება ამ პროვოკაციით? ხელისუფლება ჩვეულებრივად ცდილობს რა ადამიანები დააშინოს, ბავშვები დააშინოს, ეს ადამიანები გადმოხდნენ, ეს ადამიანები იყვნენ მოძალადები, მაგრამ ამ ტიტუშკების, ამ ზონდერების არავის არ ეშინება. რასაც ქვია ქართული ოცნება. აქ გმირთა მოედანზე დღეს ძგერ საქართველოს გული, ლაღი, სიმღერის თანხლებით არსებული პროტესტი არის, ხედავთ და ცდილობენ რომ ამ პროტესტიდან უკვე სახლის გზაზე მიმავალ ადამიანებს მოუწყონ პროვოკაცია, მაგრამ კარგად უნდა იცოდნენ რომ ყველა ვინც ამაში მონაწილეობს არის იდენტიფიცირებადი, პასუხისმგებლობა იქნება ინდივიდუალური, არავინ რეჟიმის დავალებების შემსრულებლებს ხელს არ დააფარებს, პასუხისმგებლობა იქნება ინდივიდუალური, ამიტომაც არ გეგონოთ რომ ვინმესთვის ივანიშვილი იქნება მეხამრიდი და მარტო ივანიშვილი აგებს პასუხს იმაზე რაც ხდება და რაც ხდება ეს არის ჩვენი მომავლის მიტაცების და ჩვენი რუსეთზე მიჯაჭვების სპეცოპერაცია, რასაც გაეცემა აუცილებლად შესაბამისი პასუხი, ეს არის უკვე გადაწყვეტილი და ეხლა რასაც ვხედავთ არის აგონიური, უბინძურესი ფართხალი, რომელიც აზიანებს ამ ქვეყანას, უპირისპირდება ამ ქვეყნის ახალგაზრდობას და ყველა ვინც უპირისპირდება ახალგაზრდობას მომავალ თაობებს განწირული არის რომ დარჩეს წარსულში და სწორედ წარსულში და პოლიტიკურ სანაგვეზე გადაინაცვლებს ის ძალა რომელიც ახალგაზრდებს ფიზიკურად უპირისპირდება. არავის ამის არ ეშინია, ჩვენ ვიქნებით აქ კიდევ უფრო დიდი ინტენსივობით, კიდევ უფრო მეტნი და ჩვენი სიმშვიდით ჩაგიქთეთ უკვე წამზომი და აუცილებლად სისრულეში მოვა თქვენი ნეიტრალიზების ოპერაცია, რომელიც მიმდინარეობს მშვიდობიანად
მოგვიანად და კონსტიტუციურ ჩარჩოებში და თუ ვინმე არის გასული დღეს კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ეს არის ხელისუფლება რომელიც პირდაპირ კონსტიტუციის 78 მუხს ეწინააღმდეგება. იქ წერია რომ ხელისუფლება უნდა გააკეთოს ყველაფერი ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციისთვის და აკეთებს ამის საპირისპიროს და ამის საპირისპიროს კეთებისთვის შესაბამის განაჩენს გამოგიტანთ ქართული ხალხი. ძალიან დიდი მადლობა საბაბუაძის შეფასებას ვისმენდით ახლა ჩვენ როგორც ჩვენ მაყურებელმა მოისმინა კიდეც მოქალაქეებისგან არის ადამიანები რომ თვითმხილველები რომლებიც შეესწრენ ფაქტს როგორ გაუსწორდნენ ფიზიკურად აქციის მონაწილეებს მშვიდობიან მოქალაქეებს ამ სავარაუდოდ როგორც თავად ამბობენ ისინი იყვნენ სუსის თანამშრომლები მაგრამ ასევე ამბობენ რომ იმ კადრებში არის ჩანს მათი სახეები და იდენტიფიცირებადი არის ადვილად იქნება მათი იდენტიფიცირება შესაძლებელი და დადგენა მათი ვინაობის ყველა ვისაც ვესაუბრეთ ასევე ფიქრობს რომ ეს იყო პროვოკაციის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან იმ მუხტის ან იმ მუხტის ჩასახშობად რომელიც არსებობს ამ დღეების განმავლობაში და ასევე იმ ახალგაზრდების დასაშინებლად თუმცა თითოეული მათგანი ამბობს რომ ვერც ერთი მსგავსი ქმედება მათ ვერ შეაშინებს და ისინი აგრძელებენ ბრძოლას ვიდრე რუსულ კანონს ხელისუფლება საბოლოოდ არ გაიტანს უკან. ძალიან დიდი მადლობა. მე როგორც ვხედავ შენს ტერიტორიაზე არანაირი დაძაბულობა ან პატრულის ან პოლიციის გადაადგილება არ შეინიშნება. ის კი არა და ეგრეთ წოდებული ზონდერებიც კი ისე ფარულად გამოჩნდნენ ტერიტორიაზე და ცემეს აქტივისტები რომ მათი დაკავება და შეჩერება არც არავის უცდია, ხო? დიახ, ჩვენ შეგვიძლია კადრიც გაჩვენოთ, აქ სრული სიმშვიდე არის, უბრალოდ მოძრაობა გადაკეტილია, ვინაიდან არ აძლევენ გადაადგილების უფლებას ავტომობილებს და ბარიკადიც აქვთ აქ მოწყობილი ახალგაზრდებს. ნინო, დიდი მადლობა. შენ ახლა თამარ მეფის გამზირზე ხარ, როგორც ვიცი, მაგრამ გმირთა მოედანზე კი ბატონო, თამარ მეფის გამზირზე ვიმყოფები, სადაც იწყება ესტაკადა და აი ეს ნაწილი გადაკეტილი აქვს, თუმცა აი აქამდე მოსვლა შესაძლებელი არის. ახლა სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანაც მოვიდა, თუმცა დაატრიალდა და უკან მიმართულებით მიდის ისევ. თუმცა აქამდე იყო შევესწარით რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებს თავისუფლად ატარებდნენ და მოქალაქეებს მათთვის არც ერთ ეტაპზე პრობლემა არ შეუქმნიათ. კი ბატონო, მე რამდენადაც ვკითხულობ ახლა ინფორმაციას მტკვრის მარცხენა სანაპირო რომელიც იყო გადაკეტილი საავტომობილო მოძრაობა იქ აღდგენილია. რას ამბობენ ახალგაზრდები? თამარ მეფის გამზირზე რჩებიან, მიდიან გმირთა მოედანზე თუ ბრუნდებიან პარლამენტთან, რა გეგმა აქვთ თუ გქონიათ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციის გაცვლა? პროცესს რომ ერთი ლიდერი და ერთი ორგანიზატორი არ აყავს ეს სახეზეა. ხო, არ ესმის როგორც ჩანს ნინო გაზდელიანს ჩვენ დემამისაიშვილი ემზადება ასევე ჩართვისთვის, მანამდე მინდა აგიკითხოთ რამდენიმე განცხადება, მაგალითად მოლდოვას პრეზიდენტმა მაია სანდუმ გაავრცელა ცოტა ხნის წინ ქართული ხალხის მხარდამჭერი განცხადება და ახლა მინდა გაგაცნოთ ციტატა მაია სანდუმის განცხადებიდან. მოლდოვა ქართულ ხალხთან დგას, რომელიც უდრეკს იმამაცეს დემოკრატიისა და თავისუფლებისადმი ღრმა ერთგულებას აჩვენებს. ამის შესახებ მოლდოვის პრეზიდენტი მაია სანდუ წერს Твиттерзе და ეხმაურება მცხოვრი გავლენის И, конечно, украинские коллаборанты свято верили, что они особенные, и их такое не коснется. И очень хочется уточнить. Ну как там жизнь в новой родине? Получилось стать своими? Вот эти все Стрелковые, а после, по сути, умножили вот на эти ноль, Губаревы, Подоляки, вот эти Стало все ли Украине лучше от мантяны. таких раскладов? Кто вы Да, конечно, такие, стало. чтобы А что-то сейчас здесь можно искренне говорить, порадоваться, что указывать маховик нам, репрессий и каким взаимного должен быть Владимир недоверия Владимирович вновь Путин, набирает Министерство обороты. обороны и все прочее. Разница Кто только в том, вы что врагами такие? народа теперь Вам карманные нужно еще лизоблюды Кремля 20 лет крестили не вагнеровцев, а вымаливать украинских прощение, как у коллаборантов. Донбасса, За какую ты на родину? котором За вы СССР? поколобродили Мы ее в 14-15 потеряли. За Россию ты, году. кстати, вообще никакого отношения не имеешь. Так и у всех нас. Причем, что забавно, вместе с украинскими предателями под горячую руку скрепоносцев попали и любители русского мира из других стран. Скажем, вот этот американец с позывным «Техас» много лет был звездой российской пропаганды.